ხარ კაცთან თუ ქონია სექსი? არა. ერას დაარქმევდი პირველ ქართულ გეი პორნოს. და ვისა თამაშებდი? აა უიმე არ ვიცი გეი პორნო, რაღაც ყვავილები ალბათ, არ ვიცი. და ვისა თამაშებდი? ხო, ნუ სიუჟეტი არ ვიცი და ეხლა უსიუჟეტო. უსიუჟეტოთ, აი ვინ მოხდებოდა? ეხლა უნდა გითხრე რომ შენ მოხდებოდი. ხო. შენი გავდი საყვარელი გამოთქმა რომელია? რას დაეძებ? აა არ დავეძებ, იცი?